გაშენებული აგარ თავისი შინაგის ინდუსტრიალური ფედერაცია ამაზე სამართლ საკუთ ინტენსიურ საქმეს კომპანია იყო ამათანტარობის სტომაზე ანგლიაში მათი შემოთავაზება იყო მართულ სასწრაფო დახმარებით მოამარაგებდნენ თავიანთ თავის ჩამოგოშორებიან აქაც ძალიან დეტალური კონსტიტუციების გადაუხადეთ 15 მილიონი ლარი ზუსტად მორიგა ჩავაყენე საერთაშორისო თავრობის დადგენილება, რომლის მიხედვითაც 2013 წლის ასე ვთქვათ ლოგიკა, როდესაც 2013 წელს გამიჯნენ კერძო დაზღვევის მქონეები და საყოველთა ოჯანდაცვის მოსარგებლეები, რომ აშკარად უკვე ყველანაირ ლოგიკას გასდენილი და მოძველებული მონაცემთა ბაზები 2013 წლის მდგომარეობით განახლებული იყო 2017 წელს. იმისათვის, რომ ნათელი გახდეს საზოგადოებისთვის კიდევ ერთი გამარტება, თუმცა ამაზე მე ბევრი გამარტება გავაკეთე. რეალური სიტუაცია არის ესეთი, რომ 2013 წლის მერე შეიცვალა ბევრი რამ, ნაწილმა ადამიანების დაკარგა კერძო დაზღვევა, მაგრამ ვეღარ შეიძინა საყოველთაო, რადგანაც ერთადერთი ზღვარი გამიჯნავი 2013 წლის მერე არ განახლებულა. მეორეს ხრივ ადამიანები, რომლებსაც 2013 წელს არ ჰქონდათ კერძო დაზღვევა და შესაბამისად გახდნენ საყოველთაოს მონაწილეები, შემდგომში შეიძინეს კერძო დაზღვევა და დარჩნენ ორივე, ასე ვთქვათ, ფინანსური უზრუნველყოფის მომხარებლები, ორმაგი დაფინანსების, ასე ვთქვათ. რა თქმა უნდა, ეს თავისთავად პრობლემა არის, რომელიც გამოსწორებას საჭიროებდა და მე ძალიან მოკლე ქრონოლოგიას გავაკეთებ, როგორ ვითარდებოდა მოვლენები ამ ხრივ. რომ 2014 წლის 1 სექტემბერს საბოლოოდ დასრულდა ბოლო გარდამავალი ეტაპი კერძო სადაზღვევო კომპანიების მიერ ადმინისტრირებული პროგრამების და სახელმწიფოს მიერ ადმინისტრირებული პროგრამების და დადგა საკითხი, რომ 2013 წლის მონაცემები განახლებული იყო 2014 წლის მონაცემებით, რაც ასევით ლოგიკური იქნებოდა. სადაზღვევო ინდუსტრიამ გთხოვა, რომ რახან ეს გარდამავალი ეტაპი დასრულდა, კიდევ ერთი წელი მიგვეცა მათთვის 2015 წლის სექტემბრამდე, რომ მათ ახალ პირობებში დაეგეგმათ თავიანთი აქტივობები და სადაზღვევო ბაზები გაგოცვალა უკვე 2015 წლის მონაცემებით, რაც არ მოხდა. 2015 წლის შემოდგომიდან ჩვენ არ ვიცი, ალბათ ყოველთვიურად წერილობით სიტყვიერად შეხვედრებისას, კონსულტაციებისას ვთხოვდით ამ ბაზების მოწოდებას, რაც ასევე არ მოხდა, თუმცა ახლა მინდა გავუსვა ხაზი ძალიან მნიშვნელოვან გარემოებას, რომ მიუხედავად იმისა, რომ სადაზღვევო ინდუსტრიის წარმომადგენლები, ხას უსვამ არა მთლიანად ინდუსტრია, არამედ წარმომადგენლები, სიტყვიერად და წერილობითაც კი ადასტურებდნენ მზადყოფნას, რომ ეს აუცილებელია განახლება მონაცემთა ბაზების, იმისათვის, რომ სრული სურათი დავინახოთ, სინამდვილეში ამას არ აკეთებდნენ, უფრო მეტიც შარშან, როდესაც სადაზღვევო ზედამხედველობა მათგან მოითხოვა, ეს მონაცემები და ნაწილმა არ მიაწოდა, მათ გაასაჩივრეს სასამართლოში, მიმართეს პერსონალური დაცვების დასვის ინსპექტორს, ანუ ზოგიერთი წარმომადგენლის სიტყვა და საქმე მნიშვნელოვნად იყო დაშორებული ერთმანეთს. ეს არ არის რაიმე სუბიექტური შეფასება, ამას აქვს ძალიან მარტივი საფუძველი, რომ არსებული ნაკლებად გამჭვირვალე სისტემა ჩვენი წინასწარი გათვლებით თვეში მილიონს მოიხმარს გაუმჭვირვალეთ, ასე ვთქვათ, სახელმწიფო ბიუჯეტს, ჯანდაცვის ბიუჯეტს. გამომდინარე იქიდან, რომ ბუნებაში არაფერი არ იკარგება, ეს მილიონიც არ იკარგება და ვარაუდობ, რომ ზოგიერთი სადაზღვევო კომპანიის ანგარიშებზე მიდის. ესე იგი, რამდენ თვითაც გაგრძელდება არსებული სტატუს-კვო, რაც ჰქონდა დღევანდელ დღემდე, მით 1 მილიონით მეტი, ასე ვთქვათ, დაიკარგება. რა თქმა უნდა, ამ სადაზღვევო კომპანიებს ეს აწყობთ ფინანსურად და მიუხედავად იმისა, რომ ერთის მხრივ დეკლარირებენ, რომ უნდათ მსჯელობა, კონსულტაციები იმაზე, რომ ყველაფერი გამჭვირვალე და სამართლიანად იყოს, რაზეც პირიქით ჩვენ ვთხოვთ 2015 წლის შემოდგომიდან მოყოლებული, სინამდვილეში ეს არის უბრალოდ დროის გაწელვის მცდელობა, რადგან თვეში მილიონი სოლიდური შემოსავალი არის, რა თქმა უნდა. იმისათვის, რომ რეალურად მოხდეს სწორი ანალიზი არსებული სისტემის და რეალურად მოხდეს სწორი საჭიროებაზე დაფუძნებული ახალი სისტემის შექმნა, რაც ერთკვირაშია შესაძლებელი, ამისთვის არის აუცილებელი ასეთი თანამიმდევრობა. ჯერ უნდა ჩავიხედოთ და შევისწავლოთ ახალ მონაცემთა ბაზაში, რადგან წარმოუდგენელია 3.7 მილიონი მოსახლეობის ქვეყანაში ვერ ხედავდნენ 9 მილიონზე მეტის მონაცემთა ბაზებს, არ იცოდნენ რა სახის პაკეტით სარგებლობენ ისინი და ასე დააგეგმარო მთლიანი ჯანდაცვის სისტემა. ეს არის უბრალოდ შეუძლებელი. ამისათვის საჭირო არის პირველი მოხდეს განახლება, მეორე მოხდეს ანალიზი კონსულტაციებით კერძო სადაზღვევო ინდუსტრიასთან, მოხდეს
ურთიერთ და პაციენტზე ორიენტირებულად, ურთიერთ სასარგებლო და პირველ რიგში პაციენტზე ორიენტირებულად გაწერილი სისტემის ჩამოყალიბება და მისი ამუშავება. Და არა პირიქით, როგორც ითხოვენ სადაზღვო ინდუსტრიის რამოდენიმე წარმომადგენელი, რომ ეს სტატუს ქვო მონაცემთა ბაზების განუახლებლობა გაგრძელდეს კიდე თვეების განმავლობაში, გაგრძელდეს ის მრიცხველი, რომელიც გაუმჭვირვალე სისტემაში კარგავს თვეში მილიონს და ამასობაში გაუთავებლად მიმდინარეობდეს ეს კონსულტაციები, რომელიც დაუწყეთ 2015 წელს. 2012 წლის ბოლო, როდესაც უკვე საბოლოო მონახაზი საყოველთაო ჯანდაცვის იყო ცნობილი. კერძო ინდუსტრია მოგმართავს თხოვნით, რომ საყოველთაო ჯანდაცვის ამოქმედების შემთხვევაში გამიჯნული იყოს კერძო და საყოველთაოს მონაწილეები. ამაში ჩვენს დავინახეთ ლოგიკა და დავთანხმდით. მეორე მათი სათხოვარი 2013 წლის დასაწყისში იყო, რომ გაგვეზარდა მათი ანაზღაურება. ამაზე მიიღეს უარი და შემდგომ მოვლენები გვაჩვენებს, რომ ეს იყო ერთადერთი უარი, რაც ჩვენ მათ უთხარით. შემდეგი ჩვენი შეთავაზება იყო, რომ თავისთავად ამოცანა არ არის, რომ ჯანდაცვის სამინისტრომ გააკეთო სამხედრო პროექტის ადმინისტრირება. ამიტომ ავიღოთ ნებისმიერი მინიმუმ ერთწლიანი პერიოდი. ჩვენ არ ვეხებით იმ კონტინგენტს, რომელიც დაზღვევის ადმინისტრირებასაც თქვენ აკეთებდით, რაც იყო იქამდე სოციალურად დაუცველი პენსიონერები და შემდეგ, და ჩვენ ვიწყებთ ადმინისტრირებას მხოლოდ იმ მოსახლეობის, იმ ნახევრის, რომელიც არ სარგებლობდა იქამდე. და შევადაროთ, ვინც უფრო ეფექტურად შეძლებს ამის მართვას და ემანვე გააგრძელოს მთლიანად. მათი შემოთავაზება იყო, რომ ერთი წლის მაგივრად ეს ყოფილიყო წლინახევრიანი პერიოდი, რაზეც დავთანხმდით, 2014 წლის 1 სექტემბერს ეს დამთავრდა. შეიძლება ეს ეკონომიკური პარადოქსია ზოგადად, მაგრამ ცალსახად ჩვენ ბევრად ხარჯეფექტურად შევქმნით ამისი შევძელით ამის მართვა. შესაბამისად, მთლიანი მართვა გადმოიბარა სამინისტრომ. შემდეგი 2013-14 წლებში სადაზღვო ინდუსტრია მოგმართავს თხოვნით, რომ მათთვის არის ძალიან მძიმე ტვირთი 2010 წელს აღებული ვალდებულება, ოფიციალური ვალდებულება ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, რომ მათ რაიონებში უნდა აეშენებიათ საავადმყოფოები. მათ ეს გააჩერეს თვითნებურად ეს სამუშაოები და მოგმართეს თხოვნით, რომ გაგვეკეთებია გარკვეული მოდიფიცირება ამ ვალდებულებების. ანუ თუ კი სადღაც უნდა გააეშენებიათ რაღაც 15 საწოლიანი, ამის მაგივრად აქ და ეს იყო მთელი საქართველოს მასშტაბით და რამოდენიმე ათეულ კომპონენტიანი, სადღაც 20 კომპონენტი იყო. ჩვენ ნახევარი წელი დავხარჯეთ ამის ზუსტ ანალიზზე და უკლებლივ ყველა მათ შემოთავაზებას დავთავლით. უკლებლივ ყველას ხაზს უსვამ, რაც კი მათ გთხოვეს მოდიფიკაცია, ყველაფერზე დავთანხმდით. შემდეგი, სადაზღვო ინდუსტრია მოგმართავს თხოვნით, რომ მათი 2010 წელს აღებული ოფიციალური ვალდებულებები, რომლითაც 9 რაიონული საავადმყოფო მათ მართველობაში იყო, მათთვის ბიზნეს კუთხით წამგებიანია და მოგმართავს თხოვნით, რომ ეს ფინანსური ტვირთი, რადგან ზარალზე იყვნენ ამ საავადმყოფოებში, რომ მათთვის ჩამოგეშორებია. აქაც ძალიან დეტალური კონსულტაციების შედეგად და გათვლების შედეგად ჩვენ ეს გავაკეთეთ, გამოვისყიდეთ იმისათვის, რომ პარალიზება არ მომხდარიყო ამ რაიონებში სამედიცინო სამსახურის მიწოდებით. გადავხადეთ 15 მილიონი ლარი ზუსტად დათქმულ ვადებში და რაც გთხოვეს შეუსრულეთ. შემდეგი, ესეც ხდება 2013 წელს. სადაზღვო კომპანიებს ქონდათ ვალდებულება, რომ მთელი საქართველოს მასშტაბით რაიონები დაყოფილი ქონდათ, ესე მისი რაიონული სასწრაფო დახმარების. იქვე ქონდათ თავის საავადმყოფო, იქვე ქონდათ სასწრაფო დახმარება და ქონდათ გეგმაში, რომ თავისივე მართულ სასწრაფო დახმარებით მოამარაგებდნენ თავიანთ საავადმყოფოებს. ეს არ გამოვიდა ჯერ კიდევ 2011-ში და 12-ში. ამავე დროს მათ ჰქონდათ მზარდი ვალდებულებები, რომ ჯერ 2012 წელს 25% გადაიხადათ მათი ფუნქციონირების სასწრაფოსი, მერე 50% და მერე გასულიყო 90% 2014-ში. ამავე დროს ჰქონდათ ვალდებულება, რომ მთლიანად განეახლებიათ ავტოპარკი. არც ერთი ეს ვალდებულება არ შეასრულეს. ჩვენ აბსოლუტურად ყველანაირად მართალი ვიქნებოდით, რომ ისინი ამისთვის დაგვეჯარიმებია, მაგრამ ამისთვის უნდა ჩამოგვეშალა მთლიანი სადაზღვო ინდუსტრია ჯანდაცვის საქართველოში. ჩვენ ეს არ გავაკეთეთ, ვითანამშრომლეთ მათთან სამართლიანი პარტნიორი და გამჭვირვალე თანამშრომლობით. 2014 წლის 1 იანვარს ჩამოხსენეთ ტვირთი რაიონული სასწრაფოების მთლიანი განახლების სახით, გადმოვიტანეთ ჩვენ მართვაში, ჩვენ ჩამოვიკიდეთ ეს ტვირთი და მთელი საქართველოს მასშტაბით განვახლეთ ავტოპარკი. 220 ახალი მანქანა შევიძინეთ ჩვენი ხარჯით, რაც იყო მათი ვალდებულება. შემდეგი, რაც იყო მათი თხოვნა, რომ 2014 წელს, როცა დამთავრდა და ეს წეღანა აღნიშნა, დამთავრდა გარდამავალი ეტაპი, რომ ბაზების განახლება გადაგვეწე ერთი წლით, რომ ერთწლიანი შეფასების პერიოდი ჰქონდა. ამაზეც დავთანხმდით. ჩვენ რო ეს ნაბიჯები არ გადაგვედგა, დღეს ჯანდაცვისა და სადაზღვო ინდუსტრია არ იარსებებდა.